მოგესალმებით, როგორ ხართ? დასვენებული, გამოძინებული, გესაუბრებით. საჯარო გაჟთა იყოს სახელწოდებით, მისი ფარული მიზანი თქვენთან რა არის? ერთი და იგივე წრიდან რომ გამოხვიდეთ, ახალი ეტაპის დაწყება, რომ თქვენი ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპის დასაწყისი და საწინდარი იყოს. რომ უბრალოდ ჩაგეხუტოს და უბრალოდ გითხრას, რომ ძალიან უყვარხარ და უნდიხარ. მისი ფარული მიზანი არა მარტო წყურვილი და სურვილია შენდამი, არამედ არის სიყვარული და სიყვარულის განვითარება შენთან. და რა კარგია რა, როცა სიყვარული არსებობს, როცა შეგიძლია რომ სიყვარულით იარსებო შენ საყვარელ ადამიანთან ერთად. ხო, მისი მთავარი მიზანი ზუსტად ეგაა, რომ ძალიან ძალიან დიდი ემოციები მოიტანოთ ერთმანეთთან და თითქოს სიყვარულით შეერწყათ ერთმანეთს, აი ემოციურად დასტაბილურდეთ სიყვარულით რა. და მისი მთავარი სტაბილური პარტნიორი გახდე. პირადი კონსულტაციებისთვის, ასტროლოგიური პირადი რუკისთვის, ფსიქოლოგიური კონსულტაციებისთვის, ვიზუალიზაციის დაფისთვის და მანიფესტ სურათისთვის შეგიძლიათ მომწეროთ პირად შეტყობინებებში. მადლობა ყურადღებისთვის.